Самгрелозе мы с вами тут регионщи президенты Сурцмуне Булитенгиз Гунава губернаторобас Дрейгдан Шеутка. А мы сейчас хабган тхадеба ман самхарео администрации Шенобис Цингаак это да медиастанган мартарум исмзада рисконструкцию ладитанам шонвозгам геобастанда Сакребулостан. Идем, это хэн лас хадебуб задвар, вас укусил лад. Вимушао, шергам геобастан, Сакребулостан, клиенобаш регион Сакатил Дрейгдан, галагатот, ветяни Сакатил. Танчен друг ванахис. Ეს მხარის გუბერნატორმა ასევე 2000 წლის რუსეთ საქართველოს ომი გაიხსენა და აღნიშნა, რომ დღევანდელი დღე სრულიად საქართველოსთვის კივნეული დღეა. დღევანდელი დღე თითოეული ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ის ხუთი წელი გავიდა იმის შემდეგ, რაც რუსეთ საქართველოს ომი მიმდინარეობდა, რამოდენიმე დღე გაგრძელდა ეს ყველაფერი და მან მასირებულად რუსეთის ფედერაცია შეეცადა და ანექსია ანახორციელებინან მთლიანად ქვეყნისთვის, მაგრამ იცით თქვენ საერთაშორისო გარდაჯერით ასე თქვა ჩვენ გადავჩიდა დღეს კიდე წინ მიიწევს ჩვენი ქვეყანა არის თავისუფალი და ღმერთთან უთანას რომ ეს გავსი რამე განმეორდეს და მე მინდა რომ ყველა იმ დაღუპული ვაჟკაცის წინაშე ხელი მოიხარო. Кунавам ასევე ხაზი გაუსვა მარტვილში განვითარებულ მოვლენებს და ხელისუფლებას კატეგორიულად მიმართა. მარტვილში არ ვიცი ახლა ეგ წინასაარჩევნო დაიწყეს თუ ალბათ ამას ნიშნავს სხვა შეფასებას მე ვერ მივცემ. საგრაბულოს ზევრები დაიბარეს რამოდენიმე 7 თუ 8 ფინანსურ პოლიციაში და მან ზედადება მისცეს რომ გამგებელი გადაერჩიათ, მამუკა დანელია. მე ვარ თხილებ ხელისუფლებას, მსგავსი რაღაცეები ბუნებრივია არ შეიძლება და მე ვთხოვ საერთაშორისო ორგანიზაციებსაც დაინტერესდნენ ამ საკითხით. შეგახსენოთ, რომ 18-დღიანი პატიმრობის შემდეგ გუნავა პრეზიდენტმა 30 ივლისს შეიწყალა და მალევე გუბერნატორად აღადგინა.